FBI-ის დახმარებაც რომ დაგჭირდეს ამ მარაზმის გამავრცელებელი უნდა დაისაჯოს ეს განცხადება საქართველოს თავდაცვის მინისტრმა წამების სამსახველი უმძიმესი კადრების გავრცელების შემდეგ გააკეთა. დინა ხიდაშელი ბოლო დღეების მთავარ თემებს განსაკუთრებით მწვავე განცხადებებით ეხმაურებოდა. რუსთავიორი არის მესაკუთრეებისგან მოპარული ტელევიზია. ასე შეაფასა თავდაცვის მინისტრმა ტელევიზიის ირგვლივ მიმდინარე ხმაურიანი სასამართლო პროცესი. საინტერესოა რას ფიქრობს მთავრობის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მინისტრი ნაციონალური მოძრაობის მიერ დაანონსებულ ქუჩის აქციებზე და ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. რა იქნება ხელისუფლების საპასუხო ნაბიჯები ქუჩაში გამოსული ოპოზიციის ქმედებებზე? სანამ თინა ხიდაშელთან დავიწყებდეთ საუბარს, გაგაცნობთ ჩვენი ინტერაქტივის კითხვას. მიიღებთ თუ არა მონაწილეობას ოპოზიციის მიერ დაგეგმილ აქციებში? ხო, ჩაერთოთ ინტერაქტივში და დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია. საღამოშვიდობის თქვენ უყურებთ მაესტროს ფაქტორს. მე ჟურნალისტი ლევან ჩხაიძე ვარ და ვიწყებ საუბარს ჩვენი გადაცემის პირველ სტუმართან, საქართველოს თავდაცვის მინისტრთან თინა ხიდაშელთან. მოგესალმებით ქალბატონო თინა, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. პირველი კითხვა მინდა დაგისვათ. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. წამების სამსახველი კადრების გავრცელების შემდეგ თქვენ თქვით რომ აუცილებლად უნდა იყოს გამოძიებული ვის მიერ გავრცელდა ეს ვიდეო მასალა. ოპოზიცია აცხადებს რომ ცალსახად ამ მასალის გავრცელება წასასხამდა ხელისუფლების წისქვილზე. თქვენც ასე ფიქრობთ რომ ხელისუფლების წისქვილზე დაასხა ამ ფაქტმა წყალი? არა, მე ესე ნამდვილად არ ვფიქრობ და მე ვფიქრობ იმას ვფიქრობ რომ ჩემი პოზიცია უკვე ცნობილია ამ საკითხთან დაკავშირებით. ნამდვილად არ არის ესე ძალიან მარტივი მიზეზის გამო, რომ უამრავი კრიტიკა, პრეტენზია, საყვედური ლანძღვაც კი შეგვიძლია ვთქვათ, მიიღო ხელისუფლებამ ამ დღეების განმავლობაში, სწორედ იმის გამო, რომ ასეთი ამბების კიდევ ერთხელ შეხსენების ფონზე მოსახლეობა მორიგ ჯერზე ხელისუფლებას შემოუძახა ერთმა ნაწილმა მოსახლეობის, რომ ამ საქმეებს თავიდან ბოლომდე სიღრმისეულად, ძირეულად გამოძიება ჭირდებოდა. რაც ასევე ამაზეც ჩემი პოზიცია ცნობილი არის, მე ამ დღეებში ბევრი განცხადება გავაკეთე, რომ ამას აბსოლუტურად ვიზიარებ და ის რაც ხდებოდა ქართულ პენიტენციალურ სისტემაში, არა მხოლოდ ეს, მაგრამ განსაკუთრებით ეს ნაწილი წინა ხელისუფლების ქმედებებისა ატარებს ძალიან სერიოზულ ნიშნულს სისტემური დანაშაულის, სისტემურად ჩადენილი წამების, ადამიანის ღირსების და ღირსების შეურაცხყოფელი ქმედების, არაჰუმანური მოპყრობის. ეს არის საერთაშორისო სამართლით დასჯადი მუხლები, ეს არ არის მხოლოდ რომელიმე ქვეყნის სისხლის სამართლის კანონმდებლობის ნაწილი. ეს ცნებები, ეს დებულებები და რომ მომხდარიყო თავის დროზე ამ საქმეების არა მხოლოდ შემსრულებლების დონეზე გამოძიება, არამედ სისტემური გამოძიება, ჩვენ შესაძლოა მიგვეღო გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი შედეგი იმ თვალსაზრისით, რომ მე ვფიქრობ, ეს ჩემი პირადი აზრია, ქალბატონო, დღეს არის იმის შანსი, რომ მოხდეს სისტემური გამოძიება. ყველაფერი ყოველთვის შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს მოხდეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა, დღესაც შეიძლება ეს დაიწყოს და ხვალაც, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ გუშინ წინ რომ არ მოხდა, ეს კარგია. მე ერთი ჩემი ერთი ადამიანის იურისტის, საერთაშორისო სამართლის იურისტის ამ შემთხვევაში პოზიცია ამ თემაზე არის ძალიან ცალსახადა. ყველამ კარგად იცის, რომ ამ ტიპის ქმედებებზე, ამ ტიპის დანაშაულზე, ასეთ საქართველოში ადგილი ქონდა წლების განმავლობაში სისტემურ წამებაზე, რომელიც ერთგვარი რუტინული ქცევის წესი იყო საქართველოს ხელისუფლების მაშინდელი წარმომადგენლების, უბრალოდ არ შეიძლება დასაჯო მხოლოდ ისინი, ვინც ვიდეო მასალაში ჩანან, ან ისინი, ვინც იმწუთიერად აღმასრულებელი არიან ამ ბრძანების, იმიტომ რომ სრულად ნათელი სასახარო ხალხი, რომელსაც ერთი ევალებოდა ამ დანაშაულის გამოძიება და არ იძიებდა წლების განმავლობაში, ასევე მათი პასუხისგებლობის საკითხია და საყენებელი ადამიანები, რომლებსაც პოლიტიკურად ტოლერანტობა ქონდათ მსგავსი ტიპის ქმედებების მიმართ, მათი საკითხის მოსაძიებელი და მოსაკვლევია და სასამართლოს გადასაწყვეტია რამდენად დანაშაულებრივი იყო ეს დუმილი თუ უბრალოდ იყო მათი მხრიდან პოლიტიკური შემწყნარებლობა, მაგრამ ეს საკითხი აუცილებლად უნდა დამდგარიყო ასევე დღის წესრიგში და ის ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში ხელსაფარებდნენ და აქეზებდნენ, ახალისებდნენ ასეთი დანაშაულის ჩამდენებს, რა თქმა უნდა, მათი პასუხისგებლობის საკითხიც უნდა დამდგარიყო. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არასდროს არ არის გვიან, მაგრამ ისევ და ისევ ეს არამართლებს იმას, რომ თქვა ორი წლის წინ პროკურატურის შემადგენლობამ დროულად არ დაიწყო ამ საქმეების კეთება. მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, მოხდება გამოძიება იმ ფაქტის, რომელზეც თქვენ საუბრობდით, რომ აუცილებლად FBI-ის შარტვაც რომ დაგჭირდეს, ეს ფაქტი უნდა იყოს გამოძიება? მე რა თქმა უნდა, ამაში არც ერთი წუთი ეჭვი არ ემყარება, ეჭვი რომ ემყარებოდეს, ამას ასე ხმამაღლა ნამდვილად არ ვიტყოდი.
ალბათ ანტინა გუშინ საქართველოს 6 ქალაქში ნაციონალური მოძრაობის ოფისებზე აჭედეს კარი და იყო შევარდნის მცდელობა. ხომ არ ფიქრობთ რომ ასეთი ფაქტები კიდევ უფრო გაამწვავებს და დაძაბავს სიტუაციას რომელიც დღეს არის ქვეყანაში? მე არ მგონია რომ დღეს ქვეყანაში რაიმე მიზეზი რამენაირად შეგვიძლია დავაკვალიფიციროთ სიტუაცია როგორც მწვავე და დაძაბული. ეს ნამდვილად ასე არ ფიქრობ და არ მგონია. ის რომ ადამიანების ერთი ნაწილი არის რაღაც თუ ყმაყოფილო პერიოდულად ამ რაღაცას აპროტესტებს და აქვს მოთხოვნილება და განცდა რომ გუშინდო მწამებლებს დღეს წამებლებმა დღეს მსხვერპლის მანტია მოირგონ და საზოგადოება მათ გულშემ უნდა დაირაზმოს. Ну, ხა ეს იმდანაც აბსურდული და სასაცილოა, რომ მე ნამდვილად ამას ვერ დავარქმევ დაძაბულობას ქვეყანაში. ის ფაქტი, რაც თქვენ ბრძანეთ, თავისთავად, რა თქმა უნდა, არ არის სასიამოვნო, ეს ყველაზე უფრო მინიმუმ რო ვთქვა, მაგრამ ეს სწორედ ის შემთხვევაა, სადაც ძალიან მკვეთრად უნდა გავავლოთ ზღვარი. სად მთავრდება გამოხატვის თავისუფლება, ადამიანის მათ შორის პროტესტის გამოხატვის თავისუფლება და სად იწყება დანაშაულებრივი ქმედება. მე სამწუხაროდ არ მქონდა შესაძლებლობა ეს ორი ფაქტორი აეროპორტში გავატარებ, იმიტომ რომ ავღანეთიდან ჩვენი ბიჭები ბრუნდებოდნენ სხვადასხვა თვითმფრინავებით და ფაქტიკულად მუდმივად იქ ვიყავი და ვერ შევძელი. თვალი იმედევნები და მედია საშუალებებით სინამდვილეში რა მოხდა, თორე უფრო ნათლად შემოვახერხებდი, რომ ერთგვარ ჩემი პოზიცია თუ არ ვიცი ამ ქმედების ხასიათი ამეღწერა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ამ ტიპის ქმედებები, ხა დღეს ერთ-ერთმა ჟურნალისტმა მკითხა, რომ ყვერცხებს ესროდნენო და ნუ მესროლეს რამდენჯერმე თავის ძროზე ყვერცხი და შეიძლება ხვალდა ზეგად ვიღაცას გაუჩნდეს ასეთი განცდა და ამის გამო ადამიანებს ციხეში არ სვავენ. ეს არის სწორედ ის, რასაც ჩვენ ვეძახით, თუნდაც მიუღებელი ფორმით ადამიანის მიერ საკუთარი გამოხატვის თავისუფლების სარგებლობა, მათ შორის პროტესტის ფორმაში. გამოხატვის თავისუფლების ზღვარი და რა თქმა უნდა ეს ზღვარი არის ძალიან მკვეთრად გასამიჯნი. იყო დანაშაულებრივი ქმედება, თუ საქმე გქონდა იმასთან, რომ უბრალოდ ვიღაცები საკუთარ პროტესტს ასეთი ფორმით გამოხატა.